თავიდან არაფერი ჩოლები წვიმა გვეგონა, იმიტომ რომ არაფერი არ მოასწავებდა, ასეთ ხშირად ხდება. Ну, დაახლოებით 12 საათზე გახშირდა ეს წვიმა ყველა ოთახში ჩვენთან ჩამოდიოდა წყალი. დავტოვეთ მაშინვე სახლი, მაგრამ საბედნიეროდ თვითონ ჩვენი სახლი ფერდობზეა და იმდენად ჩვენა ესე ვთქვათ სიცოცხლესთან საშუალება არ შექმნია. Უბრალოდ სახლი გამოვიდა ცხოვრიდან თავიდან ბოლომდე. Ჩვენს ქვემოთ სახლები წაიღო ადამიანები ძლივს გადარჩენ, იმიტომ რომ ქლიანად ეს ქუჩა არის ნაპირზე, ну, ჩვენი კერძო დასახლება არის მდინარის ნაპირზე. Შენებული და ნებისმიერ დიდი ადიდება გადმოდის პირდაპირ მოსახლეობაზე. Ჩვენ ცოტაზე ვითავართ, მაგრამ საბედნიეროდ სიცოცხლის საფრთხეში და მაგრამ დავკარგეთ, ну, ეხლა შეიძლება ცოტში არის ცხოვრება, იმიტომ რომ ქლიანი ჭერი სახს ფაქტიურად აღარაა.